ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. 11 ივნისს გამთენიისას ადიგენის მუნიციპალიტეტი სოფელ ხორთუბანში ხანძრის შედეგად საჯარო სკოლა დაიწყა. ხანძრის დროს შენობაში სკოლის დარაჯი იმყოფებოდა. შემთხვევის ადგილზე დილამდე მუშაობდნენ ახალციხისა და ადიგენის სახანძრო სამაშველო სამსახურები. სკოლის პედაგოგების განმარტებით ხანძარი სავარაუდოდ ელექტროსადენებისგან გაჩნდა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოყოლია. 4 საათი 5:15 წუთი გაჩენილა ხანძარი. მოსულა დარაჯი გამოსულა ხანძარი არიქად მიშველეთო ვერ ჩაუქრი ალბათ ეცადა თავიდან და მოცვინდნენ მერე მეზობლები ყველა მოცვინდნენ და ვინც გაიგო იმ წუთას იმ საათებში ყველას ეძინა რა თქმა უნდა და მოვიდნენ ისინი და უცებ პოლიციასთანაც გადაურეკია დირექტორიც მოსულა 112-ში გადაურეკია დარას პირდაპირ დირექტორისთვის გადაურეკია და დირექტორმა 112-ში დაურეკეო იმ წუთას და პოლიცია სასტრაფო ყველა 112-მა ყველა გამოგზავნა და მოვიდა აქ. მე რო წამოვედი სახლიდან არაფერი ოდნავ იყო რაღაც კაჩენ ხანძარი, მაგრამ რო ჩამოვედი უკვე აზრი არაფერი აზრი არ ქონდა არაფერს. საერთოდ. იმიტომ რომ სახურავი ჩავარდა, აქ იყო ჩემ ჩამოსვლამდე იყო 4 კაცი, ყარაულიც აქ იყო, მაგრამ შესაძლოა იყო ციცხლი მოგიდებული. შიგნით შესაძლოა ვერავინ ვერ მოახერხა. ხო და ეს მოხდა რაღაც 5 წუთში, მაქსიმუმ 10 წუთში. ხორთუბნის საჯარო სკოლა 2008 წელს აშენდა. მისი სავარაუდო ღირებულება 200,000 ლარია. ალმოდებული შენობიდან ვერაფრის გამოტანა ვერ შეძლეს. სკოლა აღჭურვილი იყო ახალი ტექნიკით და ავეჯით. დამწვარია კომპიუტერები, ტელევიზორი, თვალსაჩინო მასალა და წიგნები. პედაგოგები სკოლის ასაშენებლად დახმარებას ითხოვენ და ამბობენ, რომ სკოლის გარეშე სამი სოფელი მოსახლეობისგან დაიცლება. თუ სკოლა არ გვექნება, ეს ერთ-ერთი პედაგოგის თხოვნა არის, რომ ეს სოფლები დაიცლება, ნელ-ნელა ისე მე პირადად ასე თქვი, თუ სკოლა არ იყო, რა მინდა აქ რო ვიყო და ამ სოფელში. სკოლაში სამი სოფლის, ღორთუბნის, აფიეთის და ზედუბნის 43 მოსწავლე სწავლობდა. აღნიშნული სოფლებიდან ყველაზე ახლოს საჯარო სკოლა 4 კილომეტრის მოშორებით, სოფელ მოხეშია. მშობლები ამბობენ, რომ სოფელში მკაცრი ზამთარი იცის და ამის გამო ბავშვების სხვა სოფელში ტარება გაუჭირდებათ. შორია ალბეთ აბა გვინ დასწავლა, მაგრამ რა ვიცი, თუ საშუალება იქნება და დაგვეხმარებიან, უკეთესია. აი პირველ კლასის მოსწავლეს მოხეში გადასლა გადმოსვლას ქვეყანა პრობლემა არის, მე რა ვიცი, თუ გააკეთებენ საშუალებას, კარგი იქნება. აშენდება თუ არა ღორთუბანში ახალი საჯარო სკოლა? რაბედი ეწევა 43 მოსწავლეს და 12 პედაგოგს, რომლებიც აღნიშნულ სკოლაში მუშაობდნენ, ჯერ გადაწყვეტილი არ არის. ადიგენის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში განმარტავენ, რომ დირექტივებს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან ელიან. ამ ეტაპისთვის მუშა პროცესშია ეს მიმდინარე ინფორმაცია, ანუ ფაქტი და აუცილებლად ყველაფერი იქნება შესაბამისად რეაგირებაში. ანუ უყურადღებოთ, არაფერი ნამდვილად არ დარჩება. დღეს ისევ მივიდნენ სკოლაში ადმინისტრაციის წარმომადგენელი ხელმძღვანელიც და ასე რომ ელოდებით რეკომენდაციებს ემუდან. ხანძრის შემდეგ ღორთუბნის საჯარო სკოლის დირექტორი და დარაჯი დაკითხვაზე ადიგენის რაიონის სოფელ მოხის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, რომ საქმეს ადიგენის რაიონული სამართლო სისხლის სამართლის კოდექსის 195 მუხლით იწიებს, რაც ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს.